Balu Astreși, Sakartveloși, Rusetidan 80.000-ზე მეტი მოქალაქე შემოვიდა. Informația Shinegan Sakmeta Saministru avțelebs. Ისინი საცხოვრებელ ადგილად ძირითადად Tbilisi ირჩევენ, რამაც დედაქალაქში უძრავი ქონების ყიდვა გაქირავება გააძვირა. Საზოგადოების გარკვეული ნაწილი ეჭვობს, რომ რუსეთის მოქალაქეები საქართველოში ხანგრძლივად გეგმავენ დარჩენას. Ლარსის გამშვე პუნქტთან რიგები 21 სექტემბრიდან არის, მას შემდეგ, რაც რუსეთის პრეზიდენტმა საყოველთაო მობილიზება გამოაცხადა და მოქალაქეების ჯარში გაწევა დაიწყო. Რას ფიქრობენ შექმნილ სიტუაციაზე გურჯანელები? Ჩვენი გამოკითხვა. Ჩვენი ხალხი ეკიდან მირვი, სადღაც გაჭრებული ხალხი და ვიღაცები სახლდებიან მილიონერები და მე რა რუსეთი უნდა გახადონ თუ ვერ გავიგე რა ხდება ამ ქვეყანაზე. Მე უკრაინაში მსახურობდი ჯარში. Ისეთი კარგი ხალხია, სამი წელიწადი მსახურე იქ. Ისეთი კარგი ხალხი, პატრიოტული ხალხი, ადამიანთა მოყვარე ხალხი და უზანაშოდებს აი ხოცამენ იქ და აქედან ამაც იღებენ დეზერტირებს და ბინებს აძლევენ და მამულებს ყიდლებენ ყველაფერს. ჩემი აზრით რუსები უნდა ჩაიკეთოს საზღვარი და რუსები საერთოდ გარიყვან აქედან. Მთავრობამ უკეთ იცის. Ar nu ce mă uită, draunda, imat cu ecanare, actă. Eti mutea mita cu grai cu etilevian, că nimat la cu ecanare, timp de nimite via, tak raunda. Anu s-a zgus ceacetis mumhre. S-a zgus ceacetis mumhre, var. Tap corobia, modi, 80% dau, tap corobia, da, chide ușept, că eti ori milion rus, ce mă uită, ce eram de nivel, kilo, sam milion, var, meti horavat. Și eu, ca dacă paramen, da, da, cu probe, nigre, da, probile, viera, var. Taurubam, არ რეგულირებს ეს საქმე შემოსვლის საქმე და რუსების შემოსვლა რა თქმა უნდა იმ ხელა რუსეთში თუ ვერ ეტევიან და ჩვენთან შემოდიან შესაბამისი რეაქცია უნდა ქონდეს. Არანაირად არ შეიძლება ეს უნდა შეჩერდეს აუცილებლად ეს პროცესი, თორე არ ვიცი რა გვეშველება და რა მოგვენის. Ძალიან არ შეწუხება. Ანუ საზღურს ჩაკეთებს. აუცილებლად აღარ უნდა შემოუშვენ და ვინც არიან ესენი თუნდა მოაშორონ, როგორ შეიძლება ამდენი რუსი შემოსვლა, როგორ შეიძლება, რას ფიქრობს ეს ხალხი? აქედან ხალხს იძულებულს ეხდიან წავიდნენ. ჩემი შვილი და შვილიშვილი გერმანიაში არიან, მე მარტო დავრჩია აქ და რუსებს უყურო და რამდენია ჩემი სანად გაუბედურებული ადამიანი. Თუ მარტ მოყარე ხარ 3000 წელია და დღესასწავლობთ მაგას, კაცო. Როგორ უნდა ხვდე და ნორმალურად? Tu gândi rău normal urat fel cota. Tu ar gândi atunci de rău. Am udat șemovid ne rusie bise cartoș. Rău ar nu șemovid. Aba ta trebuie un șemovid ne. Tarap ce de bătut un rusie. Dar gând ne bosta. Că cun salcare se cartoale bise gugart. Ho salcare bise ne bise cun tus. Îmi dîi de bise. Ești nici eu nu ești nici eu nu încă. Anu să zgurci cât este mămchi cart. A o cile blat. Cer cartoale bise mehedon. Am din rugai din e bagaret. Tavi antișei n-a condamere rusie bise mi-i go.